საღამო შეგხვდებით სამეგობრებო. მ პირაჩი გამომიგზავნეს, ესე იგი ერმიले ნემსაცის ვიდეო. უყურეთ ამას ბოლომდეო და მიხდებით ყველა ფერსო. მიხაცას თუ გონია რომ მე პოლიტიკაში რა ხან არ ვარ ჩარეული, არაფერი არ მესმის პოლიტიკის, ძალიან გძება. და მოდი ახლა ამაზე ვილაპარაკოთ რა. პოლიტიკას რაც შეეხება. აм mogsalmebia chemomiertsren, pirveli qar romel chemomietsa da meorets daemata. Modi visaubrot Ermile Nemtsadis, ay am videoze opositsiis aktsia. Ay amaze dghis rats khdeba ekhla dghis ik Rustavelze. Da chemsa chemz azrs da vafigsirab. იმასთან დაკავშირებით რომ Ermilen Emtsadze გვაფრთხილებს რომ ეს არის წინასწარ დაგეგმილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კი ბატონო ეს არის წინასწარ დაგეგმილი ამას არ უعارყოფ მე და ეს ნამდვილად ასია ეს დიდი ხნის განა გუშინ და გუშინ წინ არის დაგეგმილი დიდი ხნის ადრე არის დაგეგმილი ეს ომი და ვერა და ვერ მიახწეს იქამდე ომი მოაწყონ საქართველოსში ამას ვერც გააკეთებენ მაგათი დაგეგმილი თამაშები და დაგეგმილი სცენარები უკვე ყალში ჩაყრილია და საერთოდ ზალა აღარ აქვს მაგათ. და მე მინდა უბრალოდ ერმილენ ემსაძეს კითხო აქედან რა. კარგია რომ რჩევებს აძლევ საქართველოს საზოგადოებას და რჩევებს აწვდი ინფორმაციასაც, ჯანსაღი ინფორმაციას, მაგრამ მინდა კითხო. ის რაც დღეს საქართველოსში ხდება, აუცილებლად უნდა შეიცვალოს. მაგრამ თუ ასეთი სახით არა აუცილებლად უნდა შეიცვალოს ხვანაიაც შენ რას თავაზობ საზოგადოებას რა უნდა გააკეთო საზოგადოებას ძალიან ჩაუვლი როდ გეკითხები ხო ეს არის პროვოკაციული კითხვა ეს არის კითხვა რომელსაც ყველამ უნდა იფიქროს რა უნდა გავაკეთოთ რომელმა ძალამ უნდა შეცვალოს ეს მდგომარეობა rat საქართველოსია ეს მდგომარეობა ეხლა ჩამოვთლი რა მდგომარეობა მეგობრებო მდგომარეობა, რომელიც დღეს შე익ნა საქართველოსში, არის ამდაგვარი. საქართველოს ყავს ორი დიდი зала. კარგი თუ ცოდი ამაზე, არის ძალაზია საუბარი. ერთი არის საპატრიარკო, მეორე არის პარლამენტი. ხო? აა, აი ამ ორი დიდ ზალას შორის არანაირი განსხვავება არ არის. ორივე ერთი და იგივე, ნაგავია და ორივეში ერთი და იგივე, ნაგვის თესლი არის ჩალერგილი. ეს თესლი მოდის რუსეთიდან, რუსულია, made in russian. ხო? made in russia. ხოდა, აი ეს რუსეთში დაგეგმილი და კარგად დაკეფილი თუ დაპროგრამებული თესლი, რომელიც ჯერ ჩავიდა საპატრიარქოში, საპატრიარქოში იურია, ურია სიტყვებს დაუკურთით. და შემდეგ AES ურია და მორეული აღმოცენდა როგორც ეხლა ვინმე შეიძლება ჩამოწევ ძირს ვინმეს არ ეგონოს ცალთვალს ვაჭენდა ისვარო რა ქვია ურიების რაღაც ვარო რა მასონების ანიმაცეროს ეხლა ნამდვილად ცალთვალის გამოჩენა ნამდვილად არ მინდა აჰა ორივე თვალი გამოვაჩინეთ აი ეს მორეული ურიების თესლი აღმოცენდა დღეს კარგად ხედავთ საზოგადოებას რო შეხედოთ და ქtwilioში რო გაიაროთ კაფეში დაждები ჰიბრიტული ურიების ხმაგესმის, ენაგესმის ძველ თფილში გაივლიდა ყველგან ურიების ხმაგესმის, ურიების ენაგესმის და სადაც არ მოצאვიდა, სადაც სანახაობაა ყველგან ურიების ძია. ეს არის სწორედ ის ურიების სამფლობელო, რომელიც პრინციპში საპატრიარქოს ნაგავია და ნაგვით არის შეკრებილი ეს მთელი ურიების აა საწყوبي. ახლა რაც შეეხება ძალიან საინტერესო რაღაც თქვა რომ ომირო დაიწყოსო, თუ აქვს საქართველოს საქართველოს რესურსებიო, რომელიც შენახული აქვს და განახული ომისთვისო რა. იცი რა, მოდი ესე გეტყვით, კლდეებში შეიხედეთ. იქ საიდუმლო შესაძლებლები რო არის, საიდუმლო ოთახები რო არის გაკეთებული, სავსე არის კონსერვებითა და საწმელით და სანოაგით. უფუჭდებათ. საპატრიარქოს სოროეებში შეიძლებათ იქაც სავსე არის სანოაგეებით. ხალხს თუ მოშივდა ჩემო cargo. სუნით იგრძნოს, სად არის ქართველი ხალხი ჭクイანია. ზუსტად இმათ შეუძლებია სოროეებში გამოყრიან გარეთ და ამ სანოაგეს მოიხბარენ. შენ მაგაზენ უნერვიულო საქართველოს იმდენი სანოაგია, ეკლდეებში და ბუნკერებში шенаხული რომ საქართველოს კი არა რუსეთზე ყობა და მთაც ევროპას. ეხლა რაც შეეხება გავაგზავოთ საუბარი ურიებზე, ცითელકુდიანებსა დღეს რომ დედავატი ვაგინე და აბა ერთი ვნახოთ, ველოდები რა, გელოდებით ყველას რა. ურიებო, გელოდებით, აი აქ კარი ღია არის, დაცვა არ მყავს მე იმ ცითელકુდიანისნაირად. გელოდებით, აბა ერთი არ მოსულ ხართ და ჩემთვის პასუხი არ მოგითხოვიათ. აი, მერე ნახავთ თქვენ რა ღთვის რიცხვას რა. ხოდა მეგობრებო აი ამ ურიების ცითელქუდიანი ურიების საზოგადოებით რომ აი ისო თელის საქართველოს არამხოლოდ საპატრიარქოში არამედ პარლამენტშიც სომეხი და რუსი ურიები და სვანიურიებიც არის 5000-ის, 5000-ის მე სვანებში უਰੇცყოფას არ ვაყენებ მე სვანურიებ ზე მაგ საუბარი. სომეხი, რუსი, სვანი და კიდევ ებრაელი ურიები აი ეს 4 ეპატრონება სრულიად მასონურ სამყაროს რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში საქართველოსიწება შენ თუ გוניა ერმილესვე უუბნები ხლა შენ თუ გוניა რომ აქედან რომელიმე საქართველოში რამეს წამოიწევს, მთელი ბაზისი აქაა, აქვს შეკმული და აქაა ყველა მ და რა ქვია, დაზღვეული ყველა ფერი. მაგ ეგენი აქ ბომბას არ ჩამოაგდებენ, არა. მაგეთ უბრალოდ ščirdeba და ერთ ადგილზე შეკრიბონ ქართველი ხალხი, იმ ადგილზე ჩამოაგდონ ბომბა და შეamortcheba ამით ყველაფერი. ის ქართველები, რაც საქართველოში დარჩნენ, ჯერ კიდევ საქართველოში რომ დარჩნენ, გაkcеული საქართველოს ქართველებზ არ მაქვს აუბარი. შენც მათ შორის ხარ რა ერმილე მაგრამ რომ არ იყო გაkcეული უკვე ყდარიიქნებოდი ასე რომ არ აუშოს გეპადიება აა მე არ ვარ ყდარი მეцоცხალი ვარ არც მშიშა რა ვარ არც გაkcეული ვარ არც გაkcეული ვარ აკუზი ვარ და აქედან მომხელ ყველას მიიღეთ მაგალითი ჩემგან და თუ კი შენ ზეციური დაცვა gak ხო <coughs> ფეხებს მოკჭამენ, ვერ მოკჭამენ, უფრო სწორად, ფეხებს ვერ მოკჭამენ და ვერც ვერაფერს დაგაკლებენ, ერთ პატარანა ჭხაბსაც ვერ გაგიკეთებენ, ვერ ამინიცოდერა. და თურამის გაკეთება უნდაც და ღვთის დაცვა არ გაქვს. შენ სადაც არ უნდა გაიქცე, იქ მოკცხებენ და იქ მოგაჯადოვებენ და იქ მოკლავენ ეგრევე. და ღვთის ხალხი რა, ყველას შეუქმნები, ყველას. თუნდაც ზვარგარეთ, თუნდაც სახელოში. მე ამას ყოველთვის ვამბობდი, ეხლაც ვამბობ და ყოველთვის ვიტყვი, ეს არის ერთადერთი ძალა, რომელიც არის ღვთის ხალხი, რომელიც ვერც ჯადო ეკარება და ამიტომ ნათელი გონების ადამიანები არიან, ვერც ფული ამარცხებთ, იმიტომ რომ ისინი არ იყიდებიან ფულზე, უფლის ხალხებია, მე საუბარი. ვერც ვერანაირი ძალა უფლების მოყარულობა ამ ამარცხებთ, იმიტომ რომ ისინი ქრისტეს ნიერნი არიან და кристе გამოიცა дамსაკითხში ზუსტად პირველი გამოცდა რომელიც 40 დღიანი შიმშილის შემდეგ მოეწყეს იყო სწორედ залаუფლების მოყਾਰੇობაზე საუბარი და მეგობრებო აი ეს ხალხი რომელიც ამ სამ უძლიერეს საკითხს ფლობს და ერთსერთი ვერერევა აქედან აი ეს ხალხი ერთსეთ უნდა დადგეს ჩემი შემოთავაზება არის ეს ინკლუზიურად ჩემ მეც ჩამთვალეთ თქვენთან პირველ რიგში მეchamtvalets თქვენთან იმიტომ რომ პირველი ვარ ვინც კარზე მიუკაკונה ურიას ცითელકુდას და ლეგიტიმურად ამხила მე არ მაქვს საუბარი იმაზე რომ ვიღაცამ უთხრა რომ იმის ნათქვამზე მივიდა და იქ მიუკაკונה კარზე და იმის ნათქვამი გაიგო და ეს ამიტომ მეაკითხა პირდაპირ მივიედი მაგ ურიეთის მეფესთან, მაგ სატანის მეფესთან, ეკუმენური გაერთიანების პრეზიდენტია ეგ. ეკუმენური გაერთიანების პრეზიდენტს პირდაპირ მივუკაგონე და პირდაპირ ვამხილე რა და იმ დღის შემდეგ არ გავჩერებულვარ. და ალბათ იმედია რომ ამას ვინმე ქრისტიანი ნამდვილად აფასებს, ნამდვილად აფასებს და შესაბამისად აფასებს. აი ამ ძალის ხმებას მე რაც გავაკეთე. მე არ არ მაქვს ახლა საუბარი იმ ხალხზე ვინც გარკვეულობა შეა და ვერ გაიგო ვინavar და ეშინია იმის რომ უიეს mosqiduli ვინმე არ იყოს და ჯერ არ იცის ვინavar ა0 არ არის ვინო მე მაგაც არ მაქვს საუბარი ეგენი ბურუსში დარჩენილი ხალხია და ეგეთი ბურუსში იქნება თუ ყოველთვის იმ ადამიანების ვინც ვისაც ეშინია და ვინც დაიჯერეს მართლა რომ თურმე ბერმა გაბრიელმა თქვა რომ ვინც პატრიარქს განიკითხავს ეშინოდეს ნაკურცხლების დაწვის იცი რა راس გიتقويت ეს ჯერეგეთის გაბრიელს არ უთქავს და მეორესეთიც პატრიარქის განკითხვისთვის კი არ უნდა გეშინოდეთ ნაკურცხლებში დაწვის არამედ უსამართლობის არმხელისთვის უნდა გეშინოდეთ ნაკურცხლებში დაწვის ეს ღმერთმა თქვა და გაბრიელმა თუ ვიღაცამ თუ რაღაცამ რაღაცა თქვა ან თქვა ან არა აი მაგისი საერთოდ არ მაინტერესებს რა უზენა ესმა რაც თქვა მე იმას მიყვები და როდესაც უსამართლობა არის და დავინახე ჩემი თვალის და ჩემს მაგალითზევე დავიჭირე კისერში 사тана იქვე ვამხिले არ გავქცეულوار გერმანიაში ჩემი მეუღლე გერმანელია ჩემი შვილებიც გერმანელები არიან ახევრად არ გავქცეულوار არსად აქ ვარ და აქედან ვამხელ წასულებო, აქტივისტებო, მომბაძეთ, ჩამოდით, აქედან ამხედეთ. ჩვენ რაც არ უნდა ვიყვიროთ, თუნდაც საზღварგარეთიდან ვიყვირებთ, ჩვენი ხმა, აი ამხელა რო შეიძლება იყოს, აი ესე ისმის. და არც არავის არ შეეშინდება არშენი ხმის, არც იმის ხმის, ვინც კიდე იყვირებს საზღварგარეთიდან. იცი რატო? უმნიშვნელო ხარ. განა იმას კიオーვნები რომ შენ უმნიშვნელო ხარ? არა, შენ ნიშანოვანი ხარ, მაგრამ იმათთვის უმნიშვნელო ხარ, შენ ახარხარ. და ვერც ვერავის მოტივაციას ვერ მოტივირებ ვერავის რომ გამოვიდეს შენს სიტყვაზე და რაღაცა გააკეთოს ვერც მე აქ საქართველოდან მაგრამ მე იმას მაინც ვამტკიცებ რომ საქართველოში ყოფნა შეიძლება და ამ ურიების ხેલા მაინც შეიძლება რისニア დაგზე იმニア დაგზე რომ მე აბსოლუტურად მჯერა მჯერა ღმერთის და მწამს რომ უფალი მართლებს დაიცავს საცალონა იყვნენ. რასაც არ უნდა აკეთებდნენ, თუ ისინი სამ სამართლიანად ამხელენ უსამართლობას, მათ ხელს ვერავინ ვერ დაადებს. პირველ რიგში, ეს მოტივაცია, чёмგან შეენ? Ermile და ყოლა იმ ადამიანს, ვინც საქართველოსია და ხმას აიღებს უსამართლობის წინააღმდეგ, როგორც იმ დღეს, დედაჩემი, როდესაც მე ვუთხარი, რომ აი ბეთანიაში ესეთი რაღაც მოხდა, შე რას ფიქრობ? დედაჩემი იჭდა და ამბობდა: ვირაფერს ვერ ვაკეთებ. დაკუტებული ვარ. არაფერი არ შემიძლია, ვნერვიულობ. მინდა რომ ამ უსამართლობის წინააღმდეგ რამე ვთქვა, მაგრამ ვერაფერს ვერ ვაკეთებ. უძលური ვარ. უძlurები ნუ იქნებით ხალხო, ნუ იქნებით. უსამართლობის წინააღმდეგ ხმა უნდა ამოიღოთ თორე დაგვიანდება. ეს ხალხი როგავა და ამათ რობონებს ჩამოაგდებენ და შეწირავენ რა. შეწირავენ პრინციპში არც მენანებიან ეგენი, იმიტომ რომ небеისმიერი ადამიანი რომელიც იყიდება, აი როგორც როგორ ადამიანებსაც ეგენი იყიდულობენ და დააყენებენ ხოლმე იქ რუსაველზე, არც ერთი დასანანი არ არის, მეგობრებო. არც ერთი არმენანება, ეგენი ადამიანები არ არიან. ადამიანი დასანანია, მაგრამ გაყიდული ადამიანი, არ არის ადამიანი, და თუ იმას თავზე ბომბი დაეცემა, ესე იგი დაიმსახურა. ამიტომ ამ აქციის ჩატარდება თუ არ ჩატარდება, ამაზე საერთოდ არ ვნერვიულობ მე. ვინც იქ მივა, ბომბი დაეცემა თავზე, ან არ დაეცემა. ვინც გაყიდულია,それ იმას დაეცემა ბომბი თავზე. და ვინც გაყიდული არ არის, იქ არ მივა, ან ვერ მივა, ან სხვა მიზნით მივა. იმას გაიწავს ანგელოსთა დაסי დაიწავს იმას. თუ ის ადამიანი არ არის გაყიდული და სხვა მიზნით მივიდა მართლა საქართველოს გადასარჩენად, იმას რაც არ უნდა ბომბები ჩამოვარდეს, არც ერთი ბომბი არ ჩამო ყველა ბომბი აウლის გვერდს. ამიტომ გეუბნებით რა, აუცილებლად უნდა გამოვიდეს ხალხი аурон იქ კი არა იქ კი არ უნდა დადგეს რუსთაველზე სანაピроზე უნდა დაუდგეს ურიას წითელકુდას და მოსხოვოს პასუხი იმ sakitખებზე რა sakitખებით მაგას წარუყენეს ერის ხალხმა ეს არის ჩემიდან დავიწყებ პირველი რიგში სტომარ მასპინძლობის უპატივისცემლობა. მეორე რიქში, მამათ მავლობა, მე-3 რიქში, საქართველოს გაყიდვა, მე-4 რიქში, საქართველოს პირველი პრეზიდენტის მოკვლა, მე-5 რიქში ეკლესიებში უსამართლობების და ვაჭრობის შ ეტანა. და ასე შემდეგ, ჩამოვწეროთ. რამდენ რამდენ შედგება იმდენი იმდენი ჩამოვწეროთ და წარვუყენოთ, როგორც ადრე იყო ხოლმე ესე papirusis ქაღალდზე გაშლიდნენ. წავוקიხოთsia პირველი დიდი зала და ყველაზე მთავარი зала რომელიც ჯერ უნდა გამარცხდეს და იქიდან უნდა დაიწყოს გაწმენდა არის საპატრიარქო და არა რუსთაველზე პარლამენტი ასე რომ გაიყოფა ორ ნაწილად თუკი ის ძალა რომელიც მართლა გულიშეთკივა საქართველოსა მარტო შოუს არ უყურებს აქ აქტივისტები ისყვილიან ის ხალხი გულიშეთკივისაც შეткиვა საქართველოს ისინი რას იმკმედებენ ეხლა ესე დაცხეტილი ყურები და თვალებით რო უყურებენ ხოლმე თუ მათ მაგის გამო არ უყურებენ აი ამ შოუს რასაც ჩვენ ვაწყობთ აი რომ მე ჩემი ჩათვლით შენის ჩათვლით და კიდე სხვავის ჩათვლით მედიასan მედიაზეა საუბარი პირველ რიგში აჰ თუ მარტო იმისთვის არ უყურებენ ამ ტელევიზორს რომ შოუს უყურონ და გაერთონ ის ხალხი მართლა გააქტიურდება და გამოვა და მოკითხავს განაჩაქოლავს არა квиტკი არ მივა ხმით მივა და აი ამ წერილს რომ გაуშლის და რომ მოსთხოვს საბუთებით მოსთხოვს პატრიარქს იმსაკითხს რაც აი ამ სოციალურ სფეროში ტრიალებს და მე კიდევ ერთხელ გეტყვით რა, ვინც პატრიარქთან იქ ერთად არ დადგება და ამ სოციალურ სფეროში მხოლოდ იყwirებს, ის არ არის მის ძინა შე მართალი. ვერასდროს ვერ იქნება მართალი. თუ ვინმე ამ მამატმავლობაში ამხილა და სამხელი აქვს, იქ არ დადგება და იქ არ იქნება. თუ ვინმეს rame სამხელი აქვს, იქ არ დადგება და იქ არ იქნება. ის იმას სამხელი არ აქვს. და ისიც თავისთავად შეიძლება. ასე რომ ხალხო, თუ თქვენ რამის შეცვლა გინდათ საქართველოში, თევზი თავიდან ყარს. თუ თევზი თავიდან ყარს, მაშინ თავი აქვს მოსაძრობი და მტყარში გადასაგდები. გესმით? და აი ეს თავი, რომ აყროლდა უკვე აუცილებლად უნდა ან განიწმინდოს და მოეცალოს ის ყროლი და آن კიდე მოძورس და მტკვარში გადავაგდოთ. ეხლა ვიღაცა გაიგებს, ამას თავი უნდა მოვაჭრათ პატრიარქს. იცით რაა მეგობრებო? თქვენ თუ არ გესმით ალეგორიული საუბრები, მე პირდაპირ გეტყვით. თავის მოჭრა და თავის გადაგდება ეს იმას ნიშნავს, რომ ოდესაც მიხwala თავს მოჭრით და თავში სააქციელების გამოჩადენილის აქციელების გამო და რომ დაწვა მას ჯოჯოხეთის ცეცხლში რო გაატარებ ai machine gani tsinindeba thevzis tavi da tu amas arizal is sul qoveltsis ikneba aqrolebuli sana mas matlebi da tjiebi ar shejamen da ras nishtavs ekha tavis tkwarshi gadagdeba tavish mtkwarshi gadagdeba aris ins ro miwabarot tavis adgils tu mas agar sheuzlia აღიარება თავისი წოდების არ შეუძლია და ვერ შეძლებს, მაშინ მივაბაროთ იქ სადაც წოდვილები იქნებიან. ჩვენგან ინღებს დაფინანსებას. ჩვენი დაფინანსებით უწმინდავენ ტრაქს. ჩვენი დაფინანსებით გადაადგილებენ ამ ადგილიდან იმ ადგილზე. ჩვენი დაფინანსებით ყავს ხუთთავიანი დაცვა, ცხრთავიანი დაცვა. ჩვენი დაფინანსებით ყავს საპატრიარქოს უმაგრესი ჯიპები და მანქანები. ჩვენი დაფინანსებით ჭამს, უმაგრებს და უტყ빌ას და უძwirფასეს. ჩვენი დაფინანსებით მას აქვს ყველაფერი ის რაც ადამიანს არ სჭირდება სიცოცხლისთვის, მაგრამ მაინც აქვს. ჩვენი დაფინანსებით უფინანსდება ტრაციან პატრიარქს ყველაფერი. მაგრამ თვითონ რასაკეთებს ქვეყნისთვის? ისევ და ისევ ხალხს ავალებს ილოცონ, რომ მისი აკანკალებული სხეული რაც შეიძლება დიდხანს აყაროლდეს. სად მიდის ეს ენერგია? რატომ სწხოვს ადამიანებს ლოცვას მისთვის, როცა არსადარცელგერჯულში აწერია, რომ ერის კაცმა უნდა ილოცოს ეპისკოპოსისთვის? რატომ სწხოვს ამას ადამიანებს? ფულს ხომ აძლის. ენერგიასაც აცლის. ეხლა ბავშვობისგან დაუწყო გამოცლა. 48000 თავში ნათლული დაგვიყენა ქვეყანაში. ინცესტი, ანუ ინცესტი პირდაპირ დაგვიკანონა ყოველგვარი შეკითხვის გარეშე, გვინდა თუ არ გვინდა. მითხარი ამის მერე ივანიშვილს უნდა მივაკითხო, თუ ჯერ პატრიარქს უნდა მივაკითხო და მოვკიდო თავისი აყროლებული საქმეები და ივანიშვილი თავისთავად მოშორდება ამ ქვეყანას. ვინ დასვა ივანიშვილი? ვინ დასვა ეკლესიებს რო აღშენებდა დიდი ყოჩაღი ბიჭივით, ვითომ არ მოწმونه იყოს ახლა ანგელოსა და მის წარმომადგენელი გიორგი ბწინვალია. ა თეთრი გიორგიც იქნება არქან. ვინ ამისა მაგა ზალაუფლება ვინ ხალხმა ისემს თქვენ რა გითხარით ერთი ნაციონალი შეიცვალა მეორე ნაციონალი და ამიტომ არის 41 და 5 1 და იგივე ციფრიურებია ესენი არიან ურიების წარმომადგენელი ცითელქუდიანები რომლებს ამბობენ რომ ჩვენი ღმერთი გიბრძანებს ბავშვების მოკლას თუ კი ეს საჭიროა ასეთი ღმერთის მმდავრები იეჰოვას მადიდებლები ცითელქუდიანები შენ რომ გვიზიან ქვეყანაში და უწმინდეს და უნეტარეს ეს არის ტიტული ქრისტესი აი ამ დამპალ და აღროლებულ კაცს მივაწებეთ ამას უარმოვაგვარეთ შენ რაც არ უნდა იყვირო ერმილე მან საფრანგეთიდან მე რაც არ უნდა ვიყვირო ვიღაც ამ სხვაგან გერმანიიდან რაც არ უნდა იყვიროს ვერაფერს ვერ მოაგვარებს რამე თუ ღმერთი გეუბნება თუ შენ უსამართლობას შეძალ და ამას არ ამხელ შენ მოგეკითხება მისი ძodobი გოდა ის ადამიანი რომელიც არამხელს და არ უნდა თვალი გაახილოს და გადახედოს რა გაუკეთებია შევარდნაზი შნირს წითელ ქუდას ხო და მას უწმინდეს და უნეტარეს უწოდებს როცა ამდენი ხალხი ამხელს უკვე ჩემი შათლი და შენის შათლი პატრიარქს წითელ ქუდიანს ხო არ უნდა თვალის ახელა ღმერთი სიკეთის ვერმოს მისცემს ესეთ ქვეყანას ვერასდროს ეგარიღოს ზუსტად ის ის وينცო არ და იმის შეშიშით და კანკალით ხალხმა ეს არ გაიგოსო ფრესკევის შეცვაც კი დაიწყო ბეთანიაში იცით ხო და ეს სანამ ამას გაიგებს ხალხი მე راس გुलिसხმობ იმანო იმას ხალი მოაშორა في غتم داצერა ეგხალები შენც გაგოი რა კარგია მეთქი რომ დაინახე. იმას უברგაიგებს იქ რა მოხდა იმ ხალის შეცulit და გელათის აძარი რო ინგრევაო ის უფრო გადასარჩენიაო. ხვეبي და მკდრებიო კუდრები კუდრებს დაუტოვეთო ქრისტე ანბობს და ქვა ква кваზი არ დარჩებал გეუბნება ქრისტე მე იმფრესკი შეცვলিত ფრესკების დამცველი კი არ გამოვედი იმ ისტორიის დამცველი გამოვედი რაც უნდა მოხდეს და არაღდნენ ეგენი რატომ არაღდებენ რატომ არაღდენენ ზუსტად იმაღიარებით რომ უცბად წაუშალეს თამარს ხალები აქ აქ და აქ უცბად გააქრეს რატომネタ რა საინტერესოა რა შუაში იყო თამარის ხალების წაშლა ბეთანის ეკლესია ჯერცა საქართველოში ბავშვების შიმშილოდ გიყვდება აბა ერთით თუ გამოიცნობთ ამას მაგრები იქნებავით რა გასخيოსნებულები იქნები თუ გამოიცნობთ მაგსაკთს და მე რატომ ყვირი ვარ ამდას მაგასაც თუ გამოიცნობთ ძალიან მაგრები იქნებით ღმერთს გაახარებთ და კიდევ ერთს გეტყვით რა დავამატებ რა. ამდან წクイრი ვარ, 2 წელია უკვე რა. რატომ ვერავინ ვერავინ ვერაფერს ვერ მიშובה. რატომ ვერავინ ვერ საგიჟეჩი ვერ გამომკედა, ვერც გამაქრო. მითხარით, აბა მითხარით, თუ მაგას მიხდებით, ძალიან მაგრები იქნებით, ღმერთს გაახარებთ. მადლობა უფალს. ყველაფრისთვის. მე ცითალქუდიანების ნაირაც. ცხრათავიანი დაცვა არ მჭდება აქ. მე მყავს умагレシ და ზეციერი დაცვა ეს არის უფლის ანგელოსთა დასი მადლობა უფალს ამისათვის და ეს რწმენა თუ შენს გაქვს მაშინ შენ ხീയ ქრისტიანი დანარჩენ შემთხვევაში შეხარ წითელ ქუდას მონა небесмиერ ჩემს მიმდევარსაც უუბნები რა ეხლა وينც ხმას ვერ იღებს وينც პირუტყად არის გადაგცენი გადაგცეული და მეტყwelებს ვერ მეტყwelებს ხო მეტყველება არ შეუძლია იმის გამო რომ იქშიშია, იქის არის, იქის არის არაფერი უხარან ჩემშულებს, არაფერი მიქნან, არაფერი გამიყიდონ. ციხეში არ ჩამსან, ის არ გააკეთონ ეს არ გააკეთონ, ვინც ვერ მეტყველებს და პირუტყად არის გადაგქცეული, კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, ის არის წითელქუდას მონა. წითელქუდა არის კიდე სატანის მსახური. ნებისმიერი მ ეპისკოპოსი თუ ქოროეპისკოპოსი თუ მთავარეპისკოპოსი თუ ტიტულარული ეპისკოპოსი რომელსაც წითელი ქუდი ახურავს არის წითელ ქუდა ამას არც შეურაცხყოფას ვაყენებ არც ვიგონებ ასია რეალობა წითელი ქუდი ახურავს წითელ ქუდა ქვიაო ხო წითელი კაბა ვისაცაც ვია იმას ვყარავ მიქვია კესმე თქვენ? მე თუ აღდგომაზე აღვსაუბრობ და აღარ ვილაპარაკებ, მე ვილაპარაკებ აწი. დღეიდან აქტუალურ ხელაზე გადავდივარ რა. არ უნდათ აღდგომაზე საუბარი, ხო? მაშინ მოეკითხოთ და ცეცხლში დაიწვან, ისინი. وينც აღდგომას უშლის ხელს? აი ესე გადავალ რა. გვენთო არგინათ, აღდგომა, გვენთო არგინათ ქრისტეს ხილვა, მაგრამ ცეცხში გაგატარებთ ღმერთი იცოდე რა. აბა ვნახოთ ერთი, როგორ პასუხს მომთხოვენ და რას იზავენ. იმ ვიდეოს მერე რა განცხადებითაც მე გამოვედი და ისე თუ გაატარებენო, ვითომ ვერ გაიგეს და ამ გოგოში ხმა არ მოვიდა ჩვენთანო, ჰმ. упро карги упро карги გასმით ნუნო ჯაფარიძე ღვთისმოვლენილ ხარ თამარ ხო და ყოლა დيدي ყველაზე დيدي დამსვლниц ღთიური ძალები არიან გაიხარე მადლობა ნუნო ყელანი ღვთისმოვლენილები ვართ უბრალოდ ჩვენ ვირჩევთ хан ღმერთის გზას ზოგნი ზოგნი ვირჩევთ ღმერთის გზას, ზოგნი ირჩევენ ცითელ ქუდიანების და სატანის გზას. აი ესეა. ახლა, მეგობრებო, აგერ זარების ხმა ისმის, ჩემი ძაღლი მიდასტურებს იმას, რომ რაც ახლა ვთქვი. ამინ, ამენით. აღდება და ამ ყოველაფერს იესო ქრისტე მოაგوارებს, რა. თუკი აქამდე ეგონათ და გასდიოდათ და იმას საგიჟეთში ათავსებდნენ და იმას და იმას და იმას აგერწარუდგათ ვინ წინ აზრზეც არ ახართ ვინ წარუდგა წინ და შიშისត្រაცი გასდით მაგაც ქოშკების უკან ამიტომ დაფაცხურდნენ და ხალები წაウშალეს თამარს ის ხალები არაფერს არცulis ჩემო კარგო წითელ ქუდავ იმხალები არა შენ ღმერთზე იფიქრე რომ ის მაღალია და იმას ვერავინერ გადაუდგება წინ იმხალების წაშლას არაფერი არ არ მოყვება არაფერი არაფერი კი არა ყველაფერი მოყვება ზუსტად იმხალების წაშლას ზუსტადაც არაფერს არ გიშველის შენ იმხალების წაშლა ვერ დაგეხმარება დურმიშხან თამარ შეიძლება თამარ მეფის ინკარნაცია ხარ ამ კითხოს ნეტა დასმა უნდა კიდე არ ვიცი მე სულ მიყვიდა სად არის თამარ მეფე რატომ არ ჩანს ვიღაცა მithra მონაზვნებს ყავთ გამალული რო დაუძახებენ მერე გამოვაო ვიღაცა მითხრა არ გამოჩდე არა მოკლავენო ვიღაცა მითხრა ალბათ გენეტიკის sakitkhiaos khalebio ვიღაცა მითხრა შეიძლება უ ყოლაფერი შესაძლებელიაო ვიღაცა მითხრა შენ კი არა მე ვარო აბა რა გითხრა დურმიშხან თქვენ გადაцვიტეთ ეს თქვენი გადასაწყვეტია მე მე ძალიან კარგად ვიცი ვინც ვარ თქვენ თუ დაინახავთ ეგ არისაკითი. თქვენ თავარია იმაზეიფიქროთ რა არის გასაკეთებელი და არა იმაზე მე ვინ ვარ. თუმცა შეგიძლიათ რომ გაიგოთ ვინც ვარ და მიხვდეთ ვინ ვარ. რიმა წერს მე ვიცი რატომ მოაშორეს ხალები ეხლა დავწვიდი რომ მათმაიციან მათმა მათიციან ვინ ხართ ამალ ქფარავდეს წმინდა სამება თუ დამიძახებთ პატრიარქის კართან პირველი გავჩდები. თევზი თავიდან ყარს. თევზის თავს უნდა დაადგეთ. განვინთან უნდა მიხვიდეთ. ასევე ანბანთან და განბანილებით მაშინ იქნებით. წინ და უკან რომ ციაროთ. ან ანბანი იქნება თქვენთან თევზისთავთან ან კიდე განბანილი ასე რომ ანბანი და განბანიი ბანანი და ყველაფერი თევზისთავშია მოქცეული سيدონის თევზისთავშია მოქცეული ლით თავშია მოქცეული შვილი და თუ არ შობლის машин ვერ დაბადებულ ხარ ჯერ შენი სულიერი დაბადება ჯერ არ მომხდარა კენჭობებით ახლა მეგობრებო გააქტიურდით გააქტიურდით მე მოუწოდებ ყველა წმინდანის განხორციელებას quelazmindanis ganhortsielebas gaaktivurdits tkuan mugoniet ro tsmindanebis sadgats aria tkuanchi amoitsanit vinaris romeli tsmindania tkuanchi da gaaktivuret is svagan muelodebit sasupheli tkuanchi ambobs khriste khoda tkuanchi gaaktivuret tsmindanebi tkuen gaxdit tsmindanebis suliskvetebis tsmindanvi arsad ararian tkuan shegiza tkuanchi gaatsotskhlots tsmindanebi khoda droa ლიკარასერ დავგეგმოთ ერთად მისვლა საპატრიარქოსთან. ლიკა დიდი სიამაოვნებით მე შემიძლია ახლავე დავგეგმო მისვლა საპატრიარქოსთან და თქვა, რომ შაბათს სვადგებით პატრიარქს თავზე. ოღონდ ყველამ უნდა მოიტანოს თავი სამხილი. ყველამ თავისი სამხილი, სამხილელის გარეშე იქ არავინ არ დავინახო რა. ყველა ვისაც პატრიარქის მხილება უნდა და აქვს საბაბი რომ ამხილოს და საბუთით მოვა ხელში, ყველა მოვიდეს. ვისაც საბუთი არ ექნება, ის არ მოვიდეს. გინდათ? შაბათს, ეხლა შაბათს. დაوادგეთ თავზე პატრიარქს. სამხილებებით 3000 მიუტანოთ. სამ ხილ eb elit. ხვდებით რა არის აგნათქომი? სამი სამხილიც რომ კონდეს ხილიაბია უკვე ხეს. ასე რომ ყველა მხილებით მოიტანეთ რა. ერთი მე მაქვს, ორი უნდა ვნახოთ კიდე. 2 2 ხილი გვაღლია ამ წლის აი ამ წлис დაფინანსება კარგად შეუძលია საპატრიარქოს ამ წლის გაძვირებაც კარგად შეუძលია საპატრიარქოს ამას აფინანსებს მაგრამ ეკლესიის მშენებლობაზე არ არის პასუხისგებელი რომ დააფინანსოს შემაძმამ ბერმაძმამ ერთი ძმა მყავს ბერია. კითელ ქუდიანების მონა და დაბრმავებულია. თქვენა ერთ მის წინ პატრიარქის მადიდებლები ხართ. ხო და ერთი ხილი მე მაქვს, სამ ხილებებით მივიდეთ. ორი ხილი გვჭირდება კიდე. თუ ორი ხილს მოხواد ჩვენ ჩვენ ვიქნებით სამ ხილებელი და ეს უკვე საკმარისი იქნება. რა ვიცი, თქვენ რაც გინდათ ისქენით. მე მივდივარ შაბათს სამხილებებით. არა, მე არ მივალ, მარტო. თუ ვინმე არ დამიკავშიрда და არ მითხრა რომ ჩვენი გვართ, მე მარტო არ მივალ. მე იქ უკვე მივედი მარტო და ვიდექი. ვიცი, შეშა დამივარდა. ზიადის მკვლელობა და ეკუმენიზმი შვილები ჟუდაიზმ კვლევა და 4 შილების ნათლულების ინცესტი ჟუდაიზმ კვლელობაში დამნაშავე დამნაშავე როა ამის ხილი ვის აქვს ამის სამხილი ვის აქვს ეკუმენიზმის ეკუმენიზმში რო არის ნებისმიერ ქართულ შეუძლია ამაზე მიაკითხოს იმიტომ ნებისმიერი ერის ა ერის მოღალატეა ის პატრიარქი, რომელიც ეკუმენიზმის პრეზიდენტი გახდება. ეკუმენიზმის პრეზიდენტის გამო ნებისმიერ ქართველ შეუძლია რომ აიღოს სამხილას და მივიდეს. ეს არის უკვე ვიდეო ფირები, რომელიც ინტერნეტში მოიძებნება და მოამზადეთ ეგ ვიდეო ფირები და მობრზანდით ნებისმიერი ქართველი რა. ეკუმენიზმის პარლამენტის თუ ეკუმენიზმის პრეზიდენტი რო იყო ერთ დროს, არის კიდევაც ეხლა ჩვენი ცითელკუდა, აი ამის მხილება ყოველს შეგიძლიათ નેბისმიერ ქართელს. ეს სამხილები ყოველს გაქვთ მობილურში, უბრალოდ ჩაწერეთ, რომ ეკუმენიზმის პრეზიდენტი 1970-იან წლებში მინ იყო. ხო და მოგიგიდებთ აი ამ ცითელკუდას. წამოიღეთ მერე ეგ მობილურები და მივიდეთ შეიძლება დამიწირონ, შეიძლება? არ მე არ მეშინია, იმიტომ რომ იქ რო ვიდექი, ვიტყვი ეს ტერიტორია ვის ეკუთვნის. ეს ტერიტორია ეკუთვნისო უშიშროების სამსახურსო, პირდაპირ მითხრეს. უშიშროების სამსახურის ცითელქუდიანების მწველები დგანან ყველა იქ. მე არ მეშინია დამიწირონ, აი ხელები ამიწევია. დამიწირონ, მე მივდივარ იქ აბსოლუტურად სამხილველით და არავის არメშენია და არც დაცვა არ მჭirdება მე იქ რა. შევდნძის ფეხებთან რომ დააჩოქა ერი აიმერს მოეკითხება ეგ, რომელმაც დაიჩოქა. მაგას არ მოეკითხება ეგ რომ დააჩოქა. აი ეკუმენიზმი პრეზიდენტი რო იყო ეგ მოეკითხება ნამდვილად. ინცესტის დამაკანონებელი რო არის ეგეც მოეკითხება. მამათ მავალიო ვიღაცა ამბობდა. დედა სიფიცებდა, შვილი სიფიცებდა, ამომიწყდას ყველაო, მაგან თუ მე არ შემომთავაზაო, პირში აღებაო. ხოდა აせ რომ ის კაცი მოძებნეთ რა. ვინ არის ის კაცი მოკლა ეს თუ ცოცხალია? მოვიდეს. ვისაც შერცხვეს იმ სიმართლის თქმა, აი ხოლაც თქვი მე, ხო? იმას კარგი დღე არ დაადგება. არა ეკუმენიზმს, არა ეკუმენიზმს, დიახ. სამხილებელი პატრიარქი, სამხილებელი, ვისაც აქვს, რომელსაც შესთავაზა, ესე იგი პირში აღება, ხო? ყოლა მოვიდეს. ყოლა მოვიდეს. იმიტომ რომ მე ვიცი, ხელდასმუნები, არც ერთი არ არის მაგის гараჟში დასმული. მაგის ხელდასმუნები. თუ მაგას არ გააკეთებდნენ, ხელს არ დაასواعდნენ ისეთ ადამიანს. ასე რომ ყოლა საპატრიარქოს წევრი ბამაჩემი რომ აფხაზეთის ომში ყავდათ გაშებული, ეგენი ტრაკებს ულოკავდნენ ერთმანეთს აქ. როგორ შანს? ეს კადრები არის რომ დააჩოქაერმა მისი სიტყვით. რიმა, აი სწორად გამიგე, მე კი არ ვიძახი იმას, რომ კარგი კარგი გააკეთა, ან კი არ وامართლებ იმას, რომ დააჩოქა, მაგრამ ერი არის თვითონ დამნაშავე, რომ თუნდაც პატრიარქს დაუჯერა და დაიჩოქა შევარდნაძის წინაშე. აი, ის ადამიანები არიან დამნაშავენი და მაგის გამო პატრიარქს არ მოეკითხება რა. პატრიარქს მაგის გამო არ მოეკითხება, იმიტომ რომ 사ტანა არის იმისათვის, რომ გაცდუნოს. და შენ თუ შეწდი, მაგისტვის მოგიკითხება ეგ არის 사тана. 사탄ის სიტყვაზე რომ დადიოდნენ აქამდე ეს ხალხი, იმიტომ არის საქართველოს იმ დღეში რომ დღეს ურიებით არის დაpqრობილი საქართველო. სულ ერთია რუსი, თათარი თუ რანაირი ურიებით, ურიები არიან აქ შემოსეული. და ამისათვისაც მოგეკითხება ჩვენ ხმას არ ვიღებთ. ამისათვისაც მოგეკითხებათ ხალხო. იცი რა, ვიღაცა მითხრა, აი ესეო, ისო მე ჩავწერდი, მე ჩაწერე მეთქი, რატო არ წერ ლაივებს. აიო, არ ამყავს მაყურებელიო. მე რა, თავი დარო დავიცხე მაყურებלית ვიყავ ისავშე, თუ რა ხდება? დამეცა მეخي მაყურებლების. თავი დარო დავიცხე, მეც ერთი მაყურებელი მყავდა მარტო და მე რე გაიზარდა მაყურებელი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ინტერნეტ სივრცე უნდა აივსოს ესეთი ლაიფებით, სადაც არის მხილება, აიღე ხილი და ესროლე თავში. აიღე ეს ვაშლი, რაც გაჭამეს და ესროლეთ თავში. ვესდროა, აი ვედროთი დაუბრუნოთ უკან რა ეს ვაშლი. ხო და იმან თუ ერთი ვაშლი გაჭამა, ჩვენ ვედროთი მივესროლოთ უკან. ხო და აი ხმარაზეა საკითხი რა, ვისაც გესмит, გესмит. არmodelVersion tamar, magram mama nikolozis chanatseri akso ertertmam mrevlma mitkhra, sadats tseria rom urtiertobas stavazobda. Kho, stapilos tzeni magas nishnas, ro itsodet. Khoda imito vtkis, ramdeni stapilos tzenits magasa aks. დალეული იმდენი ხვიში ამოუვიდეს მაგას. ხო და ერთი სიტყვით რა, ხალხო რა. დამიძახეთ? იდგებით იქ? დაmanახებთ რომ იქ დგახართ, მოვიდივარ. არმი ხვალთ, აი ხლა ეგ მომკითხეთ, რა სამჯერ მივადექი იქ და სამჯერ ვამხილე. ქრისტემ რაც მითხრა ის შევასრულე. სამჯერ ამხილე. მე რა განები თავი და მე მომანდე. თქვენ თუ დამიძახებთ რომ მოდი აქ vart მე მოვალ და შემოგიერთდებით. თქვენ თუ კიდე ისევ იმას აელოდებით, რომ მე მივიდე იქ, ხო? ჩააფურთხეთ, აი აქ. Osteopath, რომელიც ხალს კუნავს და რომელიც ძალიან კარგად იცის, миз ძალიან კარგად იცის ადამიანების უკანალში რა ხდება? ასეთ რაღაცას მეუბნება. ყველა, ვინც კი მოდის მონაზონი, უმრავლესობას აქვს ურთიერთობა ერთმანეთში. მამაკაცებს ძია საუბარი. გაცვეთილი აქვს უკანა ადგილები. ხალხო, გაცვეთილი. და კიდე ლგბტს მიადექით თქვენ? თუე შემაქს რა. აი და გითხრათ რამე? კელიაში რო შეუსწრებს ადამიანი, დედაო რომ мамаოს იმას უშვება. სტაფილოს წვენს რომ ხდის. რა მაგარი ეკლესია გვაქვს. წმინდა, უწმინდესი და უნეტარესი. ახალგაზრდა გოგოებს რომ მეუფები აცდენენ, ეგეც არაფერი, ეგეც გავატარეთ. ქმრების გაროაშორებენ ცოლებს და მერე აორსულებენ და მერე დაორსულებულზე ბავშაც აცლიან მუცლიდან, ეგეც გავატარეთ. ბიჭები რომ სასაფლაოზე აყავთ, მეუფებს და პირში აღებას ცხოვენ, სტაფილოს წვენის გამოხდა ცხოვენ, ეგეც გავატარეთ. Okay, okay, rat, ra problema, me arana problem, me agervar chem kmartan. Khels veravi ver damadebs. Chveni sopli dan rom monasteshi Adis mama katsi imis imis imistvis imis rom ganitvirtos da ikro mama okhdeba narkotikit podnose. ნაკურთხიანაკურთხიო, ეგეც გავატარეთ, არ აურშავს. აი, ყველაფერი გავატაროთ რა. მე გავატარებ და გაგვატარებენ ჩვენც. გაგვატარებენ და ეგ იქნება. კიდე ბევრი რამე არ ჩამომითვლია. ეს რაც შეეხება აი ეს სექსუალო და ფიზიკურ ფიზიკოს, თორე ახლა რომ შევეხო მე სახელოსში რას აтряალებენ ეგენი და რა ბიზნესებს და ვის-ვის აცლიან და რა მიწებს ფლობენ, მაგაზე უკვე დიდი დიდი ხანი გამიგრძელება და ძალიან მაგად მეზარება რა. იchodეთ რა. მორჩილების უმრავლესობა ყავს დაჭერილი کیسერში. ა მომორჩილებს წვენيات იმის აღიარების რასაც უშובიან იქ ამ საწალ მორჩილებს კიდე გონიათ რომ სხვა ძალა არ არსებობს ირი უნდა დაკუმონ და მიყვნენ ცხოვრებას დამონებულია სრულიად დედამიწა დედამიწაზე სატანა საქართველოსი განსაკუთრებით არის საცეცებ გადგმული ხალხო რა ფეისბუქი და აკყურება და აკ쇼უების ყურება თქვენ ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ გონიათ რომ ის ვინメსთვის ვლაპარაკობ ვინმე მომისყიდა მე თუ ვინმე მომისყიდა ვინ არის ეს ძალა ვინ ძ მომისყიდა აბა მითხარით ვინ არის ყოლას وامხელი ვინ მომისყიდა, ნედა? იკრემბუ მითხდათ ვინ მომისყიდა. და თუ არ მომისყიდა, აბა რას ლაპარაკობ? ვიღაცა მომიყვა, დედაჩემაო, იტალიიდანო, devkithao ვის უსმენო და მე უთხარი თამარ სუსმენო და რომ გაიგო იმის დაქალმაო, ქართველმაო, ოი ოი, იარმე უსმინო ეგ, ეキシ ე გოგო. რაკენიო გადაარია მთელი საქართველოს. მე გადავრიე მთელი საქართველოს და პატრიარქთან დააყვა, ხო? პატრიარქმა მოაყვა ყველა საქართველოსში უყურეთ გაწრინებული საქართველოს. და მე გადავრიე ხალხი. აი, ტვინი გადმოტრიალებულობა ამას ქვია რა. Odin-ის მდგომარეობა. თავზე რო დადგა 40 დღით სიბრძნა შევიძინო და აჰა 40 დღეც გავიდა უკვე რამდენი 4000 წელი თუ რამდენი წელი რა გონია ყოველს აი ანტიქრისტე ახლა გამოჩდება იქ მერე დასვავენ იქ აღშენებ ანტიქრისტე გიჟის აკ გიჟის ხალხო სისტემა მთლიანად ანტიქრისტე და კრისტმას გიცხრა სანამე ვარ აქ არის ნათელი რომ წავალ მერე დაიწყება უკუნი ღამე ესე იგი ჰანტიქრიშტე მერემოვა, უკუნი ღამეს სხვა დაიწევს და მერე ანტიქრიშტე მოვა, უკუნღამეს ვინ დაიწევს თუ არა 사тана ხალხო, გამოფხიზლდით. ტერეზა ამბობს ვაიმე ეს რა მესმის, აუ შიშმა შეიფქრო. ეხლა სულ ავკანკალდი, აუ ეს მართალია? არა მამოების დიდი ხანია არ მწამს და არც მწამ და ვაიმე, ცუდა tỏ არ ფუეშმაც გმერთო გუშოლე, გმერთო გუშოლე, ფუიეშმაქს. თფუიეშმაქს, ფუი არა, თფუი ესე უნდა თქვათ. თფუი. შენ გესმის ალბეთ წასული ხარ, ტერეზა. წასული ხარ, საქართველოსი არ ხო რო? ალბათ ის გونية შენც იმ იმ შემსტავში ხარ ეკლესიაში რო იჭერენ თეზებივით ხალხს რო ეზიდებია რო წამედი ეკლესიაში თუ ეკლესიაში არ მიხვალი ცუდი რაღაცები დაგემართება და ეკლესიაში რო შეხوادა მაშინ დაიწყება რა საგემართება და ამას არქმევენ ო განსაცდელებია ბუროტი გებრძვის განსაცდელები დაगेწყო ზიარებას რომ მიიღებ ო ეხლა გაფთიდი განსაცდელები დაगेწყება და ამას არქმევენ განსაცდელების გავლას ზიარების მეტი თუ ეშვაक्स მართლა რა განსაცდელები დაგეწება კი არაო თელს ლეგიონს გაჭომევენ თქვენ რა როიცოდეთ რა кръისტეს სისხლის და ხორცის სახელით თელს ლეგიონი შემოყავთ თქვენში დაგეწება განსაცდელები აბა რა იქნება ერთ მაგალითს მოგიყვებით კიდე რა არა არ მოგიყვებით. წოდოები ხარც. ვერაიდან თქვენ. დაი, წავედი ახლა მეგობრებო. გადაამოწმეთ ინფორმაციები რა. რასაც ვლაპარაკობ, გაიკითხეთ, დაzaralebulebში გაი, დაzaralebulebში გაიკითხეთ, თორე მონებში, ვინც მონატყავდა განაყენებული და იმის ენერგიით როიკობებიან, იმას არაფერს არ უშვებიან, იმათ იმათ ენერგიებს ღაპავენ. აი ეს საწყლები რომც ვერ ხდებიან სულ ფსიქოლოგებთან და ექიმებთან რო დადიან და თან იქე ზიარებდნენ ყოველ ყოველ მეორე კვირას და გონიათ რო ეს ზიარება რამის უშველის და ამის მერე მიიბიან ექიმებში და ხან რაავანტყოფება ემართება და ხან რაავანტყოფობა ღმერთმა დამიფაროს რაც ზიარებას აღარ ვიღებ ჯამართელი ვარ جان მrteli var khalkho. <Gã> tsavedi ra, tsavedi. Amin, amenit Ieso Khriste ra. Gmert'i igos chventan, gmert'ma gamogvapkhizlos, gmert'ma dastses satana da mitsashi chados satana ra, aise vitgvi. Aba tkenitsit. Amin, amenit Ieso Khriste.